თავი მეექვსე. მაშინ გასცა ბრძანება მეფე დარიოსმა და მოძებნეს ბაბილონის წინ საცავებში, სადაც აგანძური ინახებოდა. და იპოვეს ეგბატანაში, მიდიის მხარის სასახლეში, ერთი გრაგნილი, რომელზეც ასე ეწერა: სამახსოვრო წიგნი. მეფე კიროსის მეფობის პირველ წელს განკარგულება გასცა მეფე კიროსმა ღვთის სახლის თაობაზე იერუსალიმში. დაიაშენდეს სახლი იმ ადგილზე, სადაც მსხრობს წირავდნენ. ტკიცე საძირკველი ჩაეფარო სახლს. სიმაღლე 60 წყრთა იყოს, სიგანე 60 წყრთა. სამი წყება ლოდებისგან იყოს და ერთი წყება ახალი ძელებისგან. საფასურს მეფის სასახლე გადაიხდის. აგრეთვე ღვთის სასახლის ოქროსა და ვერცხლის ჭურჭელი, რომელიც ნაბუქოდონოსორმა გაიტანა იერუსალიმის ტაძრიდან და ბაბილონში წაიღო, უკან დაბრუნდეს თავის ადგილზე, იერუსალიმის ტაძარში და ღმერთის სახლში მოთავსდეს. და ახლა თათენაიმ დინარის გაღმელო გამგებელო, შეთარბოზნაი და მათო თანამოაზრენო, დინარის გაღმელო მართველებო, თავი დაანებეთ მათ. ხელს ნუ შეუშლით ღვთის სახლის მშენებლობას. აშენონ იუდას გამგებელმა და იუდეველთა უხუცესებმა ღვთის სახლი თავის ადგილზე. განკარგულება გავეც იმის თაობაზე, რა უნდა გაუკეთოთ იუდას უხუცესებს ღვთის სახლის ხელახლასაგებად. მეფის საგანძურიდან და მდინარის გაღმა აკრეფილი გადასახადებიდან დაუყოვნებლივ მიეცით ამკაცებს სახარჯოდ, რომ არ შეფერხდეს საქმე. რაც კი სჭირდებათ, მოზრები, ვერძები და კრავებით სათაღმერთისთვის სრულად დასაწველი სახსავლენად. ხორბალი, მარილი, ღვინო და ზეთი. როგორც მოითხოვენ იერუსალიმის მღვდლები, ყოველდღურად მიეცით მათ შეუფერხებლად. რათა შესწირონ სასურველი მსხვერპლებით სათაღმერთს და ილოცონ მეფის და მისი ძეების დღეგრძელობისთვის. ასევე გავეცი განკარგულება, რომ თუ ვინმე დაარღვევს ამ ბრძანებას, გამოიღონ ძელი მისი სახლიდან. აღმართონ და ზეთ ჩამოგიდონ იგი. მისი სახლი კი ნაგვის გროვად აქციონ ამის გამო. და ღმერთმა, რომლის სახელიც იქ არის დავანებული, დაამხოს ყოველი მეფე და ხალხი, რომელიც ხელს აღმართავს ამ ბრძანების შესაცვლელად ან ღვთის სახლის დასანგრევად, რომელიც იერუსალიმშია. მე დარიოსმა გავეცი განკარგულება და დაუყოვნებლივ უნდა აღსრულდეს. მაშინ თათენაიმ, დინარის გაღმელმა გამგებელმა, შეთარბოზნაიმ და მათმა თანამოაზრეებმა დარიოს მეფის მიერ გამოგზავნილი სიტყვა დაუყოვნებლივ აღასრულეს. აშენებდნენ ებრაელთა უხუცესნი და წარმატებას აღწევდნენ ანგია წინასწარმეტყველისა და ზაქარია ყიდოსის წინასწარმეტყველების თანახმად. აშენეს და გაასრულეს ისრაელის ღმერთის ბრძანებისამებ და კიროსის, დარიოსისა და ართახშასთა სპარსეთის მეფეების ბრძანებისამებ. დაასრულეს ეს ტაძარი ადარისთვის მესამე დღეს, ეს იყო მეფე დარიოსის მეფობის მეექვსე წელი. სიხარულით იდღესასწაულეს ღვთის სახლის მიძღვნა ისრაელის ძეებმა, მღვდლებმა, ლევიანებმა და დანარჩენმა ტყვედ ნამყოფმა ხალხმა. და შესწირეს ღვთის სახლის მიძღვნისას 100 მოზვერი, 200 ვერძი, 400 კრავი და 12 ვაცი. თილი ისრაელის ცოდვის შესაძირად, ისრაელის ტომთა რიცხვის მიხედვით. დააყენეს მღვდლები მათი დანიშნულების მიხედვით და ლევიანები თავიანთი რიგის მიხედვით. ღმერთის მსახურებისთვის იერუსალიმში, როგორც მოსეს წიგში წერია. დააღასრულა ტყვედ ნამყოფმა ხალხმა პასექი პირველითვის მე-14 დღეს. რადგან ერთიანად განიწმიდნენ მღვდლები და ლევიანები, ყველანი წმიდები იყვნენ და დაკლეს საპასექო მსხვერპლი ყველა ტყვედ ნამყოფი ხალხისთვის, თავიანთი მღვდელი ძმებისთვის და თავიანთთვის. ჭამეს პასექი გადასახლებიდან დაბრუნებულმა ისრაელის ძებმა და ყველამ, ვინც განუდგა ქვეყნის ხალხების უწმიდურებას, რათა ეძებნათ უფალი ისრაელის ღმერთი. 7 დღეს ზეიმობდნენ უფუარობის დღესასწაულს, რადგან გაახარა ისინი უფალმა და მოაბრუნა მათკენ აშურის მეფის გული, რათა განემტკიცებინა მათთვის ხელი ღვთის სახლის, ისრაელის ღმერთის სახლის მშენებლობისას.